Tipo, ficava tjut, me sa përpëcidan dhe lë kamo së tëbi. Së të së tëbi. Anë, pivëll, a më të në ramën, të s'ka jësë mund me vësi që kartë më të rajë velosipetisti, dhe të të shitu isë non të lëkhuca që ka disë rëva kilometrës. Anë, ramë të s'ka jësë dhe të shitë. Se kë esë non të lëkhutisa të jarës, ozda të cuqi, ka jëllis rëva kilometrës. Hëma si janë. Ertzuchi kailis, rwa ozdamia tets, anu rga ototxer, orze, otxmet xutmetets. Tu ertzuchi kailis, otxmet xutmetets, ertzuchi kailis, otxmet xutmetets, kamravlebuli teze. Anu otxes argvinda, otxmet xutmeteti, kamravlebuli teze. Amden, kilometrs kailis. Ertzuchi. Şimdiki. İpovet. Uddesim teli rizqi, romelic nagrebia, eti minus pesui atse. An pesui ati ari sami teli ragas rizqi, sami teli ragas, eti minus sami teli da ragas rizqi, ikneba minus orin teli. Masel nagrebi rizqi, ikneba minus sami. Minus sami rizqi, kolaze didim teli rizqi, romelic nagrebia masel. Uddesim. Şimdi, namdil, OABC sam otkutres, ABC, წერები ანუ კუთხის წერები წევს წრეწირზე, ხოლო ცენტრი არის აი ეს 20 წერტილი ემთხვევა წრეწირის ცენტრს, ან 4-5-ის ასეთი წერო. იპოვეთ ამ 4-5-ის B კუთხის სიდიდე, აი ამ სიდიდე თუ კუთხე AOC 88, მოდი შევაერთოთ პირველ რიგში ეს 4-5-ია, ვნახოთ, ესე იგი შევაერთოთ ეს წეროები, რაღაც 4-5-ი, ანუ ეს კუთხე არის 88 გრადუსი. 88 გრადუსის ტოლია. Უნდა ვიპოვოთ აი ეს კუთხე. ეს გვაინტერესებს ეს კუთხე. ხო? ეხლა ესე იგი, ნახოთ ეს AOC კუთხე, რომელიც 88 გრადუსი ცენტრული კუთხეა. ეხლა იგივე რკალზე, ამ რკალზე, რამე წერტილი ავიღოთ ამ წრეწირზე და შევაერთოთ აი ამ A და C წერტილებს. მივიღეთ ეხლა ჩახაზული კუთხე ABC. გარეთ, ხო? ეხლა ჩახაზული კუთხე იგივე რკალზე თუ დაყრდნობილი ცენტრული კუთხე, ამ ცენტრული კუთხის ნახევარი, ანუ თუ 88-ა, ეს 54 გრადუსია. 54 გრადუსია. ეხლა მივიღეთ მეორე, ესე იგი, საჭირო ინფორმაცია გავიგეთ კიდევ, რომ 4 კუთხედი გვაქვს, რომელიც არის ჩახაზული წრეწირში. ასე 4 კუთხედი ის მოპირდაპირე კუთხეების ჯამი 180 გრადუსია, იმიტომ რომ ნახეთ, აი ეს კუთხე, აი ამ რკალს მოჭიმავს, ეს კუთხე ამ მკლავს, ავსებენ ეს რკალები ერთმანეთს და ამიტომ მათი ჯამი 180-ია. ანუ აი ეს კუთხე, აი ეს ახა იქნება რამდენი? 180 გამოკლებული 54 გრადუსი. აგერ დავწეროთ, ესე იგი 180 გამოვაკლოთ 84 იქნება 126 გრადუსი. ხო, 116 გრადუსი იქნება ესა. აი ეს კუთხე მიღებული. შემდეგ, აი ამ მოცანაში სამი ერთნაირი სავარძლის ჩამური ფასი 17%-ით მეტია მაგიდის ფასზე. ანუ სწავწერთ 117% არის ერთი, მეორე 100%. ანუ თუ ეს იქნებოდა 100, ეს 17-ით ნაკლები. იგივეა. ესე იგი, რამდენი პროცენტით ნაკლებია 200-ის სავარძლის ფასი მაგიდის ფასზე? თუ სამი სავარძლის ფასი, ესე იგი 117%-ია, 117 იყოფა 3-ზე, იქნება 39, 2x-ი კი იქნება, 2x-ი იქნება 39 ჯერ 2, 78%. ანუ რამდენით ნაკლებია ერთ მაგიდაზე? 100 გამოკლებული 78 არის 22%-ით არის ნაკლები. შემდეგი. გადავიდეთ შემდეგ ამოცანაზე. OXY საკოორდინატო სიბრძეზე მდებარე წრფე გადის აი A და B წერტილებზე. კოორდინატებიც მოცემულია. მოცემულია კოორდინატებიც. რომელ წერტილში გადაკვეთს Y + 2X + 1 კანტროლებით მოცემულ წრფეს? აი ეს წრფე. აი ესენი მდებარეობენ ერთ წრფეზე და აი ამ წრფეს, რომელ წრფეზე გადა. აი ამათ X-ები 2-ვე 3 აქვთ, ანუ ეს არის x უდრის 3 წრფე, რომელიც oy-ის პარალელურია. ანუ x-ი 3 გვაქვს, გადაკვეთის წერტილი y იქნება 2 ჯერ 3 დამატებული 1, ანუ 7. ეს იქნება 3 7 წერტილი. 3 7 წერტილი იქნება ეს წერტილი. შემდეგი. აი აქ მოცემული გვაქვს ესეთი ტოლობა. x-ის მოდულს დამატებული y-ის მოდული ნაკლები ამ ტოლის 3-ზე. ამ ტოლების ამონახს და სიბრავლე წარმოადგენს ფიგურას სიბრტყეზე. იპოვეთ აი ამ ფიგურის ფართობი.
ეს რა ეს არის? ესე იგი, მოდულის გარეშე რომ განვიხილოთ x + y, ხო? ეგ და გადავიდან მოდი, ადგილი გამოგვიწეს. ესე იგი, x-ის მოდულს დამატებული y-ის მოდული. ნაკლები ანტოლის 3-ზე. ეს x + y უდრის 3 წრფე არის, ესეთი წრფე. აი ეს 3 3 წერტილებზე გადის ასე. მაგრამ რადგანაც x-ი და y-ის უარყოფითი მნიშვნელობაზე მაინც გვექნება დადებითი მნიშვნელობა, ესე იგი უარყოფის ჩავსნათ და თქვათ მინუს x-ი გვაქვს და მაინც გვექნება 3 პლუს 0 უდრის 0 3-ს. ანუ ჩვენი წრფეები იქნება ასეთი 3 წერტილებში გაივლის ყველგან. აი 3 3 წერტილებში. და მივიღეთ კვადრატი. ესე იგი რომლის აი დიაგონალები 6 6-ის ტოლია. ანუ რომბის ან გამომდინარე ფართობის შეგვიძლია ესე ეს უდრის 1 2 6 ჯერ 6 6 გამოლებული 6-ზე. ანუ ეს არის 18. 18 არის ეს ფართობი. შემდეგ 6000 კვადრატული მეტრი კვადრატული მეტრი მარტ ფართობის მარტკუთხა ნაკვეთი გეგმაზე გამოსახულია ფიგურის სახით, რომლის ფართობი არის 15 სანტიმეტრი კვადრატი. იმავდროულად ამ გეგმის მასშტაბი. ესე იგი ნახეთ, ეს მეტრ კვადრატებშია სანტიმეტრებში გადაიყვანოთ. აი, ეგ დაახლოებით ისე ვთქვათ, რომ ესე იგი 60 არის, ვთქვათ 12 ჯერ 5 ხო არის? ანუ 120 ვთქვათ სიტყვაზე, დაახლოებით 120 და აქ არის 50, ხო? მეტრებში. თუ სანტიმეტრში გადავიყვანთ, ასე იგი ვამრავლებთ 100-ზე ორივეს. ანუ 10-ის მეოთხე ხარისხზე გავამრავლეთ ჩვენ ეს, ხო? რო გადავიყვანეთ სანტიმეტრებში. ანუ სანტიმეტრებში გადაყვანილი ეს იქნება ასეთი. ასე ვთქვათ 60 გამრავლებული 10-ის კვადრატი ხო არის? 10-ის მეექვსე ხარისხზე. ეს უკვე სანტიმეტრი კვადრატია. ხოლო ეს იყო 15 სანტიმეტრი კვადრატი. ეხლა მასშტაბზე როცა ვლაპარაკობთ ჩვენ და ფიგურების ფართობზეა საუბარი. ეს ფიგურები მსგავსი ფიგურებია, ამიტომ მათი ესე იგი შეფარდების კვადრატი იქნება, იქიდან ფესვსა მოვიყვანთ, ესე კოეფიციენტის კვადრატი არის, ესე მსგავსების კოეფიციენტი იქნება, ეს იქნება სწორედ გეგმის მასშტაბი. ამიტომ გავყოთ ეს ამაზე, გვექნება 4 გამრავლებული, ეს რო გავყოთ ამაზე იქნება 4 გამრავლებული 10-ის მეექვსე ხარისხზე. ეს არის k კვადრატი, ასე ვთქვათ. ხოლო k იქნება 2 გამრავლებული 10-ის მესამე ხარისხზე. 10-ის მესამე ხარისხზე. ანუ ჩვენი რუკის მასშტაბია 1 2000-თან. აი ამ რუკის მასშტაბი გამოვიდა 1 შეფარდებული 2 2000-თან. აი ეს 1 2000-თან. შემდეგ ამ სამკუთხედში ჩახაზული წრეწირის სიგრძე ჰიპოთენუზის სიგრძის ტოლია. წრეწირის სიგრძე ან ჰიპოთენუზის სიგრძის ტოლია. დავწეროთ C არის, ესე იგი ასევე 2 პიერი. 2 პიერი. 2 პიერი. იმავდროულად ამ სამკუთხედის ფართობის შეფარდება მასში ჩახაზული წრის ფართობთან. ანუ S სამკუთხედისა შეფარდებული S წრესთან. სამკუთხედის ფართობი რაღაც ჩახაზული გვაქვს წრეწირი, ჩავწეროთ აი ამ ფორმულით. P გამრავლებული R-ზე, სადაც P არის ნახევარ პერიმეტრი, ხოლო წრის ფართობია PR კვადრატი. PR კვადრატი, ანუ R-ები შეიკვეცება, გვექნება PP, რადგანაც არის ნახევარ პერიმეტრი, ჩავწეროთ როგორც A + B + C შეფარდებული 2-თან შეფარდებული PR-თან. PR-თან. ეხლა თან ნახოთ ჩვენ აქ ესე იგი აი ეს R-ი მოსმოს ვქნათ, ნახოთ R-ი, აი ასე ვიგნის. ან ესეც R-ის ტოლია, ესეც R-ის ტოლია, ხო? ეს ნაწილი არის A - R-ი. ნუ პატარა R-ი წერენ, მაგრამ არ აღვშეს ახლა A - R-ი, ჩახაზული რაღაც არის, ახაც A - R-ი. აქ გვექნება B - R-ი, ახაც B - R-ი. ამიტომ C ასევე არის A + B-ს -2 R-ი, A + B-ს -2 R-ის ტოლია. ეხლა ეს ჩამოვიტანოთ ჩვენ აქ ორიანი და ნახოთ A + B აქედან გამოსახოთ. A + B არის, ანუ 2 P R-ს დამატებული 2 R-ი, ანუ 2 P R-ს დამატებული 2 R-ი. ხოლო თვითონ C არის 2 P R-ი დამატებული 2 P R-ი. შეფარდებული 2 ჩამოვიტანოთ 2 P R-თან. 2 P R-თან. R-ებს თუ გავიტანოთ, ჩვენს გარეთ R-ები შეიკვეცება, თან რა გვაქვს? 2 პიერი და 2 პიერი, 4 პიერი გვექნებოდა, ანუ ახლა 4 პი გვაქვს. 4 პი და დაგვრჩა 2. ის დამატებული 2 შეფარდებული აქ 2 პისთან. 2 პისთან, სადაც
ორზე შეკვეთის შედეგად მივიღებთ 2 პის დამატებული 1 შეფარდებული პისთან. 2 პის დამატებული 1 შეფარდებული პისთან. m და n რიცხვებისთვის სრულდება ეს ტოლები m-ი ნაკლებია n-ზე და m კვადრატს პლუს 4 n მეტი n კვადრატს პლუს 4 m-ზე. მაშინ ქვემოთ ჩამოსული ტოლებიდან რომელია ყოველთვის ჭეშმარიტი? არ დავწერე ხა ყველა ტოლობა, ჩვენ მივიდეთ იმ ჭეშმარიტამდე, რადგანაც დაანა თქვა, ანუ სისტემა აქვს, იგი ერთდროულად უნდა ყოფილიყოს ორივე ტოლობას. აი ეს ტოლობა გავამარტივოთ და გამოვიტანოთ n კვადრატი მარკეტკენ მარცხნივ 4-იანი მარშრივ. ანუ გვექნება კვადრატების სხვაობა და მშალოდ ბარემ იქნება m მინუს n გამრავლებული m პლუს n-ზე მეტია, გავიტანოთ 4 ფრჩილებს გარეთ, m მინუს n-ზე მეტია 4 მინუს n-ზე. ეხლა, რადგანაც m ნაკლებია n-ზე, m მინუს n არის უარყოფითი რიცხვი. ამიტომ თუ შევკვეცავთ და გავყოფთ, გვექნება მაშინ თუ ასე შევკვეცავთ უარყოფითზე, უტოლობა შეიცვლის ნიშ მიმართულებას ნიშნას, ან გვექნება m პლუს n ნაკლებია 4-ზე. აი ეს სრულდება უტოლობა ყოველთვის. აი მოცემულია ფუნქციის გრაფიკი და მოცემული ფუნქციები და რომელი შესაბამება აი ამ ფუნქციის გრაფიკს, რომელი არის ამისი გრაფიკი. იპოვთ ეს ფუნქცია. ჩვენ აქ მოცემული გვაქვს გრაფიკზე წერტილები და ამის მიხედვით შეგვიძლია ვთქვათ, აი 1 წერტილი გვაქვს აქ -1. ესე იგი ფუნქცია არის ლუწი, ხედავთ ორი მხარის სიმეტრიული ერთმანეთის, აქ ყველა ფუნქცია ლუწია. ეხსიგი -x-ის ჩასმის შემთხვევაში ყველგან იგივე ფუნქციას ხებულთ, ამიტომ ფუნქცია ლუწია. ყველა ფუნქცია ფუნქციისას გასაზღვრის არის -1-დან 1-მდე. აქ უნდა განვიხილოთ ესე იგი ფუნქცია ჩვენ ამ საზღვრებში. ნახოთ ესე წერტილები მოვსჯოთ. დავწყოთ ესე. აი, როცა x-ი 0-ია, y-ი 1-ი სტოლია, როცა x-ი 0-ია, y-ი 1-ი სტოლია, ახაც y-ი 1-ი სტოლია, 0-ია 1-ი სტოლია ყველგან. ეს წერტილი ყველგან არის. ყველგან ფიგურირებს. ახლა ავიღოთ წერტილი, როცა x-ი 1 ისტოლია. და ნახოთ, როცა x-ი 1 ისტოლია, გვექნება 1.26-ი, y-ი მცირეა, ნახევარზე მცირეა. აი ეს შესაბამება ნამდვილად. ნახოთ სხვაგანაც, ახლა აქ თუ x-ი 1 ისტოლია, y-ი 0-ია, 0 არ არის y-ი. აქ თუ x-ი 1 ისტოლია, გვექნება 1/2, 1/2 არ არის y-ი. და როცა x-ი 1 ისტოლია, გვექნება 1 ისე. ანუ ჩვენი საძიებო პასუხი არის აი SSP, აი ამ ფუნქციის გრაფიკია მოცემული. აქ მოცემულია არითმეტიკული პროგრესია A1-დან A24-ის ჩაცვლით. ამ პროგრესიის ლუწი რიცხვების ჯამი 23 ისტოლია. ესე იგი სხვაობა 4 ისტოლია პროგრესიის, უნდა იყოს კენტი, პირიქით კენტი რიცხვების ჯამი 23-ია, უნდა იყოს ლუწი რიცხვების ჯამი. ამ კენტი რიცხვების ჯამი ჩვენ ჩავწეროთ. აქ ახლა ახალი პროგრესია მიღებული, რომლის სხვაობა არა 4, არამედ 8 იქნება. ახლა 8 10 გადაიქნება და ამათი წევრები იქნება, რადგანაც 24 იყო 12 იქნება. ჩავწეროთ ისე. პირველი წევრი A1-ს დამატებული ბოლო წევრი A23 შეფარდებული 2-თან და გამრავლებული წევრების რაოდენობა არის 12 ამ შემთხვევაში, როგორც თქვით. და ეს არის 23 სტოლი. 23 სტოლი. თან შევკვეცოთ 2-ზე 6 იქნება თან. ესე იგი 23 ჩავწეროთ, როგორც 23 არის, ესე იგი A1-ს დამატებული, აქ იქნება A1-ს დამატებული, ესე იგი 12 არის 11 D. ანუ აქ იქნება 2 A1-ი დამატებული 11 D, მაგრამ D-ს შემთხვევაში არის 8, როგორც თქვი, 11 გამრავლებული 8-ზე და ეს არის 23 M-ი. გავყავით 6-ზე 2-ანაც მხარი. ეხლა 2 A1-ი უდრის 23 მეექვსეც, გამოვაკლოთ 88. გამოვაკლოთ 6, 23-ს გამოვაკლოთ 8-ჯერ. 8 და 4-ს ვიმახსოვრებთ, 52. გვექნება 505 მინუს 505 მეექვსეთი. მივიღეთ 2 A1-ი, ხოლო A1-ი იქნება, A1-ი იქნება მინუს 505 M12-ი. ორზე გავყავით ორი მხარი. ეს A1-ი გავიგეთ. ეხლა მოდი გვინდა გამომეკრიბოთ აი მეორე, ესე იგი მიმდევრობა, რომელიც ახლა შექმნილია ლუწი რიცხვებისგან, ლუწი წევრებისგან. ეს გამოვთვალოთ. ესა იქნება აქეთ გავაგრძელოთ. ანუ პირველი წევრი არის A2, A2 არის A1-ს დამატებული D.
ანუ აქ იქნება კიდე აერთი, ორი აერთი გვექნება, ორი აერთს დამატებული. აქ გვექნება აქ 11, ან 12 დეიქნება სულ. 12 დე შეფარდებული 2-თან, გამრავლებული 12-ზე. უდრის. აქაც ესენი შეიკვეცება, გვექნება 6. აერთი გვაქვს, ეს წავშალოთ, არ ვიდებ არის, გავიგეთ რა გვაქვს. აერთი გვაქვს მინუს 505 მე-12-ი. ეს არის გამრავლებული თან 2-ზე იქნება მინუს 505 მე-6-ეც. დამატებული 12 ჯერ 8 არის 96. აქ იქნება ტალობა მაშინ და გამრავლებული 6-ზე. ეს უდრის, ამ გამრავლებით 6-ზე იქნება მინუს 505 მინუს 505-ს დამატებული 6-ზე 6-ზე 3, 47. და ეს იქნება 71 სტოლი. ანუ აი ამ პროგრესიის ჩამი არის 71.